დღეს თქვენ ქმნით ოჯახს, ერთად უნდა გაიაროთ ცხოვრების გრძელი გზა, ბედნიერებით, სიყვარულით, ერთმანეთის გვერდში დგომით აღსავსე. როგორი სივრცეა, რო გიორგიმ როგორ თქვა? ჯადოსნური, აი მართლა ჯადოსნური სივრცეა? ძალიან მომეწონა. იმედია სტუმრებსაც მოეწონებათ ყველაფერი და კარგად გაერთობიან. მოდი ახლა გავიკეთოთ ფატა და გადავიდეთ უკვე წისქვილის ეზოში, სადაც იქნება ჩვენი ხელის მოწერის ცერემონია. როგორი ლამაზი მადარძავი მყავს ყავს, როგორი სიმპათიური სიძე. დასრულდა უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ხელის მოწერის ცერემონია. წყვილი ძალიან ბედნიერი არის და ეხლა უკვე განმოვინაცვლებთ დარბაზში, რომ დავიწყოთ ვახშამი. რამოდენიმე წუთი დარჩა, ბიჭები მზად არიან, ჩვენ მზად ვართ. ფარდა გაიხსნება და გავალთ უკვე დარბაზში და ვნახავთ სტუმრებს, შევხვდებით, მივესალმებით. დაუმარ! კიდევ ერთხელ დაუმარ! მიყვარხარ. მეც მიყვარხარ.